Moklet, ჩვენ ვიმყოფებით საგარეჯოში, ახეთის რაიონულ ცენტრში. Და პირველად მეპირადად ვესწრები უნიკალური ოსი ყმეშვილის უჩარჩო მეფუტკრეობის სკიდან ფიჭისა და თაფლის გარკვეული რაოდენობის ამოღების პროცესს. Რაც შეეხება ოსიღმეშვილის მეფუტკრეობას, ეს არის უჩარჩო აბსოლუტურად უნიკალური მეფუტკრეობა, რომელსაც ანალოგი ამიერკავკასიაში არ ჰყავს. Ეს არის ამ კაცის პირადი გამოგონება, გაიაფებული სკა მაქსიმალური მოსავლით. Plus amas ფუტკარი არღებულობს არანაირი რაოდენობის ანტიბიოტიკს. Скаში არიდება ჩარჩოები და პარაფინი, რაც უზრუნველყოფს პროდუქტის 100%-იან ნატურალურობას. Შეგვიძლია ვთქვათ, მოკლედ, რომ პროდუქტი მზად არის ნებისმიერი ლაბორატორიული ტესტისთვის. Აგერ გახლავთ ბატონი ნიკოლოზ იყმეშვილი, თვითონ ამსკის შემქმნელი და ასე ვთქვათ, მამამთავარი. Da, აღინიშნოს უნდა, რომ ქართველი მეფუტკრეები თითქოს და სკეპტიკურად უყურებდნენ ამ ტიპის მეფუტკრეობას. Აი, ამბობდნენ, რომ არ გამოუვა ბატონიკოს, არ გამოუვიდოდა, ასე ვთქვათ, აქედან თაფს ვერ აიღებდა, ფუტკარი დაეხოცებოდა, მაგრამ ამ კაცმა დაამტკიცა, რომ მას ამის უნარი შესწევს და აგრე ხედავთ, შარშან 3 სკა იყო და დღეს უკვე 20 სკა არის. Აი, ახლა ახლა დავნახოთ თვითონ ფიჭა და თაფლი როგორია. Ეს არის ნამდვილი ფიჭა, არანაირი პარაფინი და არანაირი არაბუნებრივი მინარევები შიგნით არ არის, მეგობრებო. Ახლა პარავთ ჩვენ ცოტა თაფლი შემოგვაკლდა და გასაგებია, ცოტას უპარავთ, ასე გამოდის. Ანუ ეს არის მზა ფიჭა და აქედან შემდგომ იწურება თაფლი. ფიჭა წარკერჩება, თაფლი ცალკე. სურვილისამებრ შეიძლება, რომ ფიჭიანაც მივირთვათ თაფლი. აბა, ფიჭიანაც საერთოდ უნდა მივირთვათ და დავღეჭოთ და უნდა გადავყვაპოთ ეს სანთელი, არის სასარგებლო. ეს არის სოფლიოში უბადლო აპითერაპია. Ცდილობთ ყოველ შემთხვევაში, რომ ყველასთვის თვალხილული იყოს თვითონ პროცესი. Plus ამას აქვე მინდა აღვნიშნო, რახან ეს უნდა განვათავსო ჩემს გვერდზე. იქვე მიუთითებ საკონტაქტო ნომერსაც. Скепс ფუტკრიანად ყიდის ბატონ ნიკოლოზი. Და შვი დაინტერესებული პირები შეიძლება რომ დაუკავშირდეს. Plus ამას ახლა აღსაღნიშნია ისიც, რომ ფუტკარი აბსოლუტურად არ არის აგრესიული. Აი, თავზე ვადგავართ, ეგრე ფაქტიურად შიშველი ხელებით. Უბრალოდ თავზე გვაფანრია ახლა სკაფანდრები დამატებითი უსაფრთხოებისთვის, სწორედ ფუტკარი არ ეკბინება. მიუხედავად იმისა, რომ სკა ღია გვაქვს. Და როგორც ვიცი, თბილისში რამდენიმე სახლის ახურავზეც დაიდგა, ხო, თვითონ ქალაქში. ხო, წაიღეს. ე, ქალაქური მეფუტკრეობა სხვა შორის საინტერესოა. Აი, რამდენიმე ადამიანმა იყიდა სკა და წაიღო და ქალაქში დადგა და ველოდებით მოსავალს იქ მოკლედ. Და როგორც მე წავიკითხე, ბატონ ნიკო, აი ეს ნატურალური თაფლი, ანუ ანტიბიოტიკების გარეშე, დაახლოებით 5-ჯერ უფრო ეფექტურია ყველა დაავადებასთან ბრძოლაში და ასევე 5-ჯერ არ ვიცი, მაგრამ აი ესე გამოწურული თაფლი აჰა 100 პრესის გარეშე 5-ჯერ სასარგებლო ვიდრე ჩვენი იმიდან ჩარჩოებიდან გამოწურული, იმიტომ სხვანაირი სხვა ტექნოლოგია იქ უნდა შეაჭრა. აი ხო, და რასაც ასე პლუს ამას ახლა ყველა ვიცით, რომ ჩარჩოები ამ ფუტკრეობაში ყველა პარაფინს ხმარობს. Ну არა, მაგის გარეშეც. Აი რასაც ვაჭრით, ხო, თუ არ შევაჭრით ის არ გამო სასარგები ვერ გამოწურავთ. Აი ხო, და რასაც ვაჭრით, იმაში რჩება ეს სასარგებლო ნივთიერებები, რის გარეშეც 150 ჯერ უარესია. Ара эффектурия тафли 150 ჯერ. Хо, сасаргебло არ არის, ეხლა 150 ჯერ უარესი არ ვიცი, რა ქვია ეხლა იმას.
ესე იგი არის ჩვენი წინაპრები, გეჯებში რო ყავდა ფუტკარი და ჯარებში. ის იყო ნატურალური და ესაა ნატურალური. გასაგები. ასე გამოწურული თაფი. ოკლედ აგერ არის ჩვენი მოპარული ფიჭა და თაფლი. ეხა დავაგემოვნებთ ამას. ხო შეიძლება რომ დავაგემოვნოთ? აბა. აი, აი როგორ გადმოდის თაფლი, ეს მინდა რომ ეს პროცესი დავაფიქსირო. აი როგორ ამოდის თაფლი, ზუსტად თაფლი. ნუ მოკლედ მეგობრებო, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ ამ პიროვნებას, ან თაფლი შეიძინოთ, ან სკა შეიძინოთ თავის ფუტკრიანად და შექმნათ ასე ვთქვათ თქვენი მეფუტკრეობა თუ არა, თქვენი ოჯახისთვის მაინც ნატურალური თაფლი გქონდეთ ყოველ წელიწადს. და რა მაინტერესებს, ერთის კიდან, აი ახალი ოჯახი, აი სიტყვაზე გაყიდეთ სკა თავისი ოჯახით, რამდენ კილო თაფს აიღებს? ანუ კარგ ბუნებაში, კარგ პირობებში რო დაიდგას კა? ხო, 15 კილოს აიღებს. 10-15 კილო ახალი ოჯახი და მეორე წელიწადს უკვე? აი ერთ ამოღებაზე. ერთ ამოღებაზე. მაგრამ თუ ამთავარე, ხო, რამდენჯერაც ამთავარებ, აი მაგდენ ჯერ. და მეორე წელიწადს როცა ოჯახი მრავლდება, ანუ ჩვეულებრივ იღებ როგორც ასე იგი ჩარჩოიან სკებში. არის ღალიანი ადგილი, იღებ თავს. არ არის ღალიანი, ვერ იღებ. გასაგებია მოკლედ. მაგრამ მე როგორც ვიცი, თქვენ ახლა როცა მოამთავარეთ 30 კილოს ამოგიღიათ ერთისკიდან. არა, 30 არა, ერთი კორპუსიდან ამოდის სადაც 15 კილომდე. ერთი გასაგები. საფლია მე ის გასუფთავდება ერთგივა დაბრენა და აი ამ სკებში არასდროს არ გაფრინდება ფუტკარი. არ არსებობს აქ ნაყრიანობა, დაუგეგმავი ნაყრიანობა არ არსებობს. გასაგებია. მოკლედ სულ ეს იყო, ამის ჩვენება გვინდოდა პირადად ლაივში. მე მინდა რომ შემგვერძე განვათავსო. სამწუხაროდ გემოს ვერ გადმოგცეთ. რაღაცაა. ეხლა დაჟე მოწყობილი აქვს ბატონიკოს პროცესას განახებთ დაახლოებით როგორ მუშაობს ფუტკარი. აი ეს არის საჩვენებელი ვარიანტი დაახლოებით როგორი პრინციპით აშენებენ ისინი ფიჭას, როგორ მუშაობს ფუტკარი. მოკლედ შეიძლება ითქვას, რომ როგორც ნიკოლოზ ოსიყმეშვილს ახალი მეფუტკრეობის დამნერგავს კავკასიაში წარმატება ელის წინ და წარმატებას გისურვებთ თქვენც. რა ხვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ.